რეგიონული ბიზნეს ფორუმი ქვემო ქართლში, როგორ უნდა გაძლიერდეს რეგიონის პოტენციალი ბიზნესის მიმართულებით. Რა გამოწვევები არსებობს ამ მიმართულებით ქვეყანაში და ქვემო ქართლში? Ამ და სხვა საკითხებზე დღეს ბიზნეს სექტორისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა იმსჯელეს. პირველად გამოჩნდა ოფიციალურ შეხვედრაზე გუბერნატორის რანგში გრიგოლ ნემსაძეც. ქრონიკის ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი და გიორგი გოლიჯაშვილი ესწრებოდნენ დღეს გამართულ ბიზნეს ფორუმს. ნახოთ. Бизнеси დღეს ისეთი თავისუფალია როგორც არასდროს. Ამ სიტყვებით მიმართა დღეს გამართულ ბიზნეს ფორუმზე საზოგადოებას რეგიონული განვითარების სააგენტოს დირექტორმა გიორგი ღურცკაიამ. ტურიზმის განვითარება და მცირე და საშუალო ბიზნეს ოპერატორების ხელშეწყობა ჩვენს რეგიონში, ეს იყო ის ძირითადი სადისკუსიო თემა, რასაც სამოქალაქო ბიზნეს სექტორისა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა იმსჯელეს. ფორუმი ქვემო ქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ გახსნა. მოგვიანებით კი ბიზნეს ჯორჯიასა და ქვემო ქართლის რეგიონ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი. მნიშვნელოვანი არის არსებული ფორმატით ჩატარება ბიზნეს ფორუმების, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესში მოღვაწე ადამიანების უშუალო ჩართულობა რეგიონის ჭრილში, ვინაიდან ძალიან დიდი პოტენციალი აქვს კონკრეტულად ჩვენ რეგიონს და გვინდა რომ მაქსიმალურად ეს ინფორმირებულად მივაწოდოთ ბიზნეს საზოგადოებას, რომ მოხდეს მაქსიმალური ათვისება ჩვენი საინვესტიციო რესურსების, რომელიც მრავლად გვაქვს თითოეულ მუნიციპალიტეტებში და რეგიონში. მნიშვნელოვანი არის აღნიშნული ფორუმის მოწყობა ისეთ ბიზნესერებთან, როგორც არის მსხვილი, საშუალო და მცირე ბიზნესი, როდესაც ხდება ადმინისტრაციას, ხელისუფლების წარმომადგენელს, ვიხილავთ პრობლემებს, თუ რა არის პრობლემები, რა არის აღმოფხვრის გზა, რა საშუალებები არის და როგორ განვითარდება მომავალში ჩვენი რეგიონი. ფორუმს რუსთავის მერი დავით ჯიქია და მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელი პირები და უცხოელი ბიზნესმენები ესწრებოდნენ. ჯიქია ხაზგასმით ისაუბრა რუსთავის ტურისტულ პოტენციალზე და აღნიშნა, რომ ეს ქალაქისთვის არც თუ ისე შორეული პერსპექტივაა. მარნეულის გამგებელი კი ფიქრობს, რომ მარნეულმა ახალ იდეებს წინ გაუსწრო და მათ მუნიციპალიტეტში ტურიზმის განვითარების მიმართულებით უკვე ქმედითი ნაბიჯებია გადადგმული. რეგიონის მასშტაბით ის მეწარმეები, რომლებიც გარკვეულწილად დამიცქნიან რეგიონში, ანუ დაესწრნენ შეხვედრას, აქ არის უბრალოდ ურთიერთაზრების გაცვლა, იდეების გაცვლა, ანუ ამ პროცესში ყოველთვის იბადება რაღაც გარკვეული ახალი ინიციატივები, ესეთი ტიპის ღონისძიებები ზოგადად მნიშვნელოვანია. ჩვენთან უკვე აგროტურიზმის თემა და პირველი ნაბიჯები გადადგმულია, იყო საპილოტო ჯგუფი ჩამოსული პოლონეთის სხვა 4 სხვადასხვა დიდი ქალაქიდან ტუროპერატორები, რომლებიც ხორობენ ერთი დღე ქართულ ოჯახში, ერთი დღე აზერბაიჯანულ ოჯახში, სომხურ ოჯახში, გაეცნენ როგორც კულტურას, ასევე ეროვნულ კერძებს და ეთნოტურიზმი არ გახლავთ მხოლოდ ის გაცნობა ეთნიკური სიტუაციების, ეს არის როგორ თანაცხოვრების ფაქტი და დავანახოთ ფილოსოფიის როგორ თანაცხოვრების სხვადასხვა ეთნოსის, სხვადასხვა მულტიკულტურის, მულტირელიგიური და მულტიეთნიკური წარმომავლობის ადამიანები ერთად და მეგობრულად. ფორუმს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებთან ერთად მცირე ფერმერებიც ესწრებოდნენ, რომლებიც აგროსექტორში ოპერირებას ახლა იწყებენ. მათი თქმის მსგავსი ტიპის შეხვედრები კარგია, თუმცა რეალური შედეგები მოყვება. საუბარი შეეხო იმ რესურსებსაც, რაც კომერციული საქმიანობისთვისაა ხელმისაწვდომი. ფორუმზე ასევე განიხილეს რეგიონის სატრანზიტო მნიშვნელობა მარაბ და ახალქალაქის რკინიგზის, ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენისა და თბილისი-ერევნის სარკინიგზო ხაზის მშენებლობის პერსპექტივა. თუ არ დავიწყეთ ხალხის მოსმენა დაბლიდან ზევით არ წავიდა, ეს ინფორმაცია გაჭირდება უბრალოდ. იცით რა, ყოველას არ აქვს ისეთი ლოდინის დრო, ასაკი არის, არც ლოდინის დრო არ არის, იმიტომ რომ საქართველო ნელ-ნელა თუ არ გაძლიერ და გაგვიჭირდება და მე ყოველთვის ვიძახი რომ ვარ მისაბაძი, ბერმა მომბაძა ნამდვილად, არ დარჩა რეგიონი და მინდა ჩემი სათქმელი თქვა, მინდა საწარმო გავაკეთო, მინდა ეს არის სახელი, რეგიონის სახელი, პირველ რიგში რეგიონის სახელი არის, რომ ასეთი წარმატებული ადამიანი ეყოლებათ რეგიონს. ფორუმი მიზნად ქართველი და უცხოელი ბიზნესმენების დაინტერესებას და ამ მიმართულებით საინვესტიციო გარემოს შექმნას ისახავს.